იყო და არა იყო რა ღვთის უკეთესი რა იქნებოდა იყო შასიმღალობელი ქრისტე ჩვენი მწყალობელი ისე ხა თქო გააჩერე მანქანა ვეღარ ვითქნე მეც შეწუხებული სახით ხვა მან ელიზბარ დავჩვედი შევხედები შეწუხებულ სახეს და ჩვენ აღმოვშდით სიჩუმის და ღამის შუაგულში ისე ხა როგორც კი მოეფარე გზას და აუწირე კავა დავინახე ჩემ სინით გაის ვის დიდი ხანი ცხოვრობდა ჩემში ის ჩემი საყვარელი ლამაზი ჩუმი ირემი რომლის თელზე წითელი ხაზღაჟა ვარდები ხარობდა ზუსტად ისე როგორც ეს ჩემს წარმოდგენაში იყო და ჰქონდა ის დიდი ენერგია სიყვარულის რომელიც მე ვიცოდი რომ ოდესღაც უნდა მოსულიყო ჩემთან სულ თქვა შემეკრა ის მოვიდა ჩემთან და მელა დამის ყორთქლიანი თბილის ხვილით შეხება მე მიგრძენი შიში იმიტომ რომ მე მიუხვდი რაც უნდა და ლამაზილებს შემდგარ ეს ვინავი მე ის მელა მეხებოდა და ტალღა რომელიც მისგან მოდიოდა იყო დაუჯერებელი ჩემმა სიამონების ხმამტყეში გაზაფხული და აჩქარა რომ გავხსენე თვალები ირემი აღარსად აღარ ჩანდა და მე დავინახე თითქოს ეს ყველაფერი მომეჩვენა უკან რომ დავბრუნდი მანქანაში მოწყენილი მელოდებოდა ელიზბარი რა მოხდა რატომ გაგსასეთი შვიდი სახე ისე ხა არაფერი უბრალოდ მომეჩვენა რაღაც მგონი ჩვენი აგარაკის 12 წუთში გამოჩნდა ყოველ დღე ყოველ დღე ერთი და იგივე დროს ჩვენ ხვდებოდით ხეში ერთმანეს და ყოველი შეხების შემდეგ ჩვენ საყვარელ ირემს თითოვარდი ძუღლებოდა ფიდან ის მატარებდა თავის სამეფოში იქ სადაც მხოლოდ გაზაფხულია იქ სადაც მხოლოდ სიყვარულია იქ სადაც მხოლოდ სიმშვიდია იქ სადაც მე ვიყავი მე და არა სხვა ეს ყველაფერი რომ გამემართლებინა მე შევეგუე აზრს რომ ეს ყველაფერი იყო სიზმარი ყველაზე მტკივნეული კი იყო ბოლო ვარდის ჩამოვარდნა და უცებ ჩემ აღრიალმა წყედ დაწვა ჩემ წინ იდგა ელიზბარი ელიზბარი გმადლობ ჩემოსაყვარელო და ერთგულო მეუღლე შენ მე გამანთავისუფლებ ოროტი ჯადოხრის ჯადოსაგან და შენ მე ამ უღრან ტყეშიც მიპოვე ამიერიდან ჩვენს ერთად ვიქნებით საუკუნოდ ამინ